ყალბ ინფორმაციას ყოველდღურად ვაწვდებით სხვადასხვა სოციალურ მედიაში, როდესაც თუნდაც Facebook-ს ან Instagram-ს ვსკროლავთ. ამიტომ თუ რაიმე ინფორმაცია მოგეჩვენებათ, რომ არის ყალბი ან შეესაბამება სიცრუეს, აუცილებელია უკვე რომ გადაამოწმოთ, რადგან დიდი შანსია, რომ ეს ინფორმაცია იყოს ყალბი. ყალბი ინფორმაცია ძირითადად საეჭვო წყაროებზე დაყრდნობით ვრცელდება და მისი აღმოჩენისთვის აუცილებელია პირველ წყაროს აღმოჩენა ოფიციალურ საიტებზე და ვებგვერდებზე გადამოწმება. უნდა დავაკვირდეთ პირველ წყაროს და გადავამოწმოთ, ვის მიერ არის დადებული და როდის არის ეს ინფორმაცია დადებული. ძირითადად უცნობ წყაროებზე დაყრდნობით ვრცელდება. საჭირო მინიმუმ ორ ან სამ წყაროზე გადავამოწმოთ, რომელიც სანდო არის, სხვადასხვა ვიდეო ან ფოტომასილის საშუალებით. წარმატებული ნამუშევრისთვის პირველ რიგში მთავარია კრიტიკული აზროვნების ქონა, თავდაჯერებულობა, ასევე ლოგიკური მსჯელობა. წარმატებული ნამუშევრის მოსამზადებლად პირველ რიგში საჭიროა მონდომება, ასევე კრიტიკული და ლოგიკური აზროვნების ქონა. საჭიროა ჯერ შევადგინოთ გეგმა, ჩვენი აზრი მკაფიოდ გადმოცეთ და რაც მთავარია კრეატიულობა უნდა ჩავთვალოთ. წარმატებული ნამუშევარი არ ნიშნავს მხოლოდ შედეგს, ის ნიშნავს არამედ გზას თუ როგორ მიხვედი ამ შედეგამდე.